ბიზნეს ომბუდსმენი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს შეხვდა, თუმცა შეხვედრაზე არამხოლოდ ომბუდსმენი, არამედ მედიისთვის მოულოდნელად პრემიერ-მინისტრიც მივიდა. მე შეგახსენებთ, რომ გიორგი გახარია მაშინ, როდესაც მიხელ დაუშვილი ოფიციალურად წარადგინა, განაცხადა, რომ ყველა ის პრობლემური საკითხი, რომელიც იქნებოდა მიხელ დაუშვილთან მიტანილი, რამდენიმე წუთის განმავლობაში მოხდებოდა პრემიერ-მინისტრის კაბინეტში. სალომე მეცხვარიშვილი მუშაობს ადგილზე. სალომე, გამარჯობა, მოგესალმებით. მიხელ დაუშვილმა განცხადებაც გააკეთა შეხვედრის დაწყებამდე და მან თქვა, რომ უნდა შეაფუცხონოს ბიუროკრატია, ესაა მისი მანდატი, რაც პრემიერისგან მიიღო დავალებად. შენ თუ მოახერხე მან რესპონდენტების შეფუცხონება და კომენტარების ჩაწერა. ახბექა, ჩვენი როგორც მედიის წარმომადგენლების ალბათ ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება შევაფუცხუნოთ არა მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლები, არამედ როგორც ბიზნესმედია ხანდახან გვიწევს ხოლმე ბიზნესის წარმომადგენლების შეფუცხუნებაც. დღევანდელ შეხვედრას რომ დაუბრუნდეთ, როგორც შენ აღნიშნე, პრემიერის გამოჩენა დღეს სურპრიზი იყო არა მხოლოდ მედიის წარმომადგენლებისთვის, არამედ როგორც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა აღნიშნა, მისთვისაც სწორედ ამ სიტყვებით დაიწყო სოსო ფხაკაძემ დღევანდელი შეხვედრა, რაც ხება პრემიერის განცხადებას, მას მოუწია დღეს დღევანდელი და მიმდინარე პოლიტიკური მდგომარეობის შეფასება და აღნიშნა, რომ მიუხედავად ქვეყანაში არსებული დემოკრატიული პროცესებისა, საქართველოს მთავრობა უზრუნველყოფს, რომ საქართველოს ეკონომიკისთვის და ბიზნესისთვის ბიზნეს გარემო და ეკონომიკური გარემო იყოს განჭვრეტადი და ასევე მშვიდი და სტაბილური. პრემიერმა ისიც თქვა, რომ მომდევნო წელი არის არჩევნების წელი, მაგრამ საქართველოს მთავრობა გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ჩაიაროს ამ ყველაფერმა მშვიდად, იმისთვის რომ ეს ყველაფერი მერე უარყოფითად არაისახოს საქართველოს ეკონომიკის განვითარებაზე. ჩვენ მიმდინარე მოვლენების შეფასება ვთხოვეთ ასევე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტსაც, როგორც სოსო ფხაკაძემ თქვა, ის მოუწოდებს პოზიციასაც და ოპოზიციასაც უფრო მეტი იფიქრონ ქვეყანაში სტაბილურობაზე. პოლიტიკური არასტაბილურობა ძალიან ცუდ გავლენას ახდენს ბუნებრივად თითოეულ ჩვენთაგანზე, ჩვენ ახმებზე და რასაკურველია ყველას მინდა ვთხოვო, როგორც პოზიციას ისე ოპოზიციას, ჩვენ ძალზაღად ბიზნესმენები ვარ და კონკრეტულებში არ ვერევით, მაგრამ ყველას მინდა ძალიან ვთხოვო, რომ უფრო მეტი დრო დაუხმოვონ იმაზე ფიქს, რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენთვის პოლიტიკური სტაბილური გარემო. მინდა დაგარწმუნოთ, რომ მიუხედავად დემოკრატიული პოლიტიკური პროცესებისა, რომელიც ხდება ხან ქუჩაში, ხან პარლამენტში, ხან მედიაში და სხვადასხვა ადგილებში, ბიზნესისთვის და ეკონომიკისთვის თავრობა გააკეთებს ყველაფერს და მიაღწევს მიზანს, რომ გარემო იყოს სტაბილური, განჭვრეტადი და რაც მთავარია, პოზიტიური. ამისთვის გაკეთდება ყველაფერი და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს საარჩევნო წელიწადი წყნარად მშვიდად, ინვესტიების თვალსაზრისით, ახალი სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით და კიდევ ბევრი საკანონმდებლო ცვლილების თვალსაზრისითაც თქვენთვის პირველ რიგში იყოს პროგნოზირებადი. საცობები ბიუროკრატიაში და შეფუცხუნება ბიუროკრატიის წარმომადგენლების. სწორედ ეს სიტყვები ახსენეს დღეს საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე, როგორც გიორგი გახარიამ, ასევე ახლად დანიშნულმა ბიზნეს ომბუდსმენმა. მათ პირობა დადეს, რომ არსებული პრობლემები, რომელიც უკავშირდება ბიზნესის კონკრეტული პრობლემების გადაწყვეტას და ესჭიანურდება ბიუროკრატიული ბარიერების გამო, ისინი ამ კონკრეტულ პრობლემებს საკუთარ თავზე აიღებენ და ხელშეუწყობენ, რომ ეს პრობლემები რაც შეიძლება სწრაფად იყოს გადაჭრილი. ასევე გიორგი გახარიამ ახალი ბიზნეს ომბუდსმენის წარდგენისას უშუალოდ ბიზნესთან ხაზი გაუსვა მის კომპეტენციას და აღნიშნა, რომ მისი დაპირება ძალაში რჩება და ყველა საკითხი, რომელიც ბიზნესს ექნება, უმოკლეს ვადაში მის მაგიდაზე მოხდება, რაც შემდგომ უზრუნველყოფს ამ პრობლემების სწრაფად გადაჭრას. მინდა იცოდეთ, რომ სულ რაღაც ერთ თვეში, წლის ბოლომდე, ის საცობები, ასე ვთქვათ, რომელიც ბიუროკრატიული სადღაც გაგუჩნდა, ამ პრობლემებს ჩვენ ძალიან სწრაფად მოვაგვარებთ და ამას თქვენ იგრძნობთ კონკრეტული პრობლემების მოგვარების ტექნოლოგიაში და პროცესებში. ჩემი მანდატი, როგორც ბატონმა პრემიერმა დამავალა, არის ის, რომ უსწრაფესად მოვახდინოთ თქვენი პრობლემების წამოწევა და ბიუროკრატიის შეფუცხუნება, რომ თუ სადმე რამე გაჭედილი არის და მოსაგვარებელი არის, ეს ერთობლივად მოვაგვაროთ. კიდევ ერთხელ მადლობა და თან იმედი მაქვს, რომ ნაყოფიერად ვითანამშრომლებთ. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლების შეხვედრა ბიზნეს ომბუდსმენთან უკვე დასრულდა. გიორგი გახარიამ შეხვედრის დასრულებამდე დატოვა ღონისძიება და მან თქვა, რომ მთავარია ბიზნესი და სახელმწიფო ერთენაზე საუბრობდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანაში უახლოეს წლებში მთავარი პრობლემა იქნება სამუშაო ადგილების განათლება და უსაფრთხოება. მადლობა, სალომე მეცხვარიშვილს.